დღის ამბები 4-ზე მე ვარ ინგა გრიგოლია გამარჯობა ბევრს არაფერს ვითხვი ჩემი სათქმელი უკვე ვთქვი 2 საათიან ამბებში უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო ის რაც უკვე დავწერე ჩემს პირად Facebook გვერდზე პირობას ვდებ რომ ბოლომდე ჩავყვები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ვინც ჩემი და სხვების პირადი ცხოვრების გასაჯაროებით იმუქრება და მოითხოვს რომ ქვეყანა დავტოვოთ თორემ კადრებს გამოგვიქვეყნებენ მრავალი წლით აღმოჩნდეს ციხეში ყველა ვინც ეს ფარული კადრები გადაიღო, ვინც დაამონტაჟა, ვინც დაარქივა და ვინც დღეს ამით იგვემუქრება. პირობას გაძლევ, თავს შევაკლავ ჩემი და სხვა ადამიანების უფლებების დაცვას დღეს მე საბოლოოდ გადავწყვიტე. ესაა ღია ომი. რამდენიმე წუთში პირდაპირ ეს თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია გახსნის, მანამდე კი საქართველოს პრეზიდენტის სპეციალური განცხადება იმ მორალურ ტერორზე, რაც ამ დღეებში ჩვენს ქვეყანაში ხდება. პირველ რიგში მინდა მიუმართო იმ ადამიანებს, ვისაც ემუქრებიან შანტაჟით და ვისაც ემუქრება ეს ბნელი ძალა. მინდა მოგმართოთ ჩემო თანამოქალაქეებო, მიუხედავად თქვენი პოლიტიკური შეხედულებისა ან მსოფლმხედველობის, მე დგევარ თქვენ გვერდით და მუდამ დაგიცავთ და მუდამ სოლიდარული ვიქნები იმ ადამიანების მიმართ, ვის ჩაგვრასაც ვინმე ცდილობს. ამის საბუთად შემიძლია დღეს ღიად საზოგადოებას უთხრა, რომ სექსი და სექსუალური ცხოვრება არ არის სამარცხვინო. მე პირადად მაქვს სექსუალური ცხოვრება, მქონია სექსუალური ცხოვრება ძალიან მდიდარი და მექნება კიდე მომავალში და იცოდეთ, რომ ყოველთვის დაგიცავ თქვენ და ამ თემას ყოველთვის მოვაშორებ რაღაცა უაზრო შავბნელ სტიგმას. ეხა იმათ იმ შავბნელებს, ვინც აპირებთ, რომ არ შანტაჟოთ ჩემი მოსახლეობა და ჩვენი საზოგადოება. თითოეულს გიპოვნით და ვერ გაიტანთ საქართველოში ადამიანების შეშინებას, ძალადობას და ტერორს. თქვენი აი ამ რაღაცა შავბნელი იდეებით არასდროს არ ცხოვრობდა ქართველი, ქართველი რომელიც ყოველთვის იყო თავისუფალი. მინდა მივიმართო ქართულ საზოგადოებას. ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა და უნდა გავხდეთ თავისუფლები. თავისუფალი ნიშნავს მათ შორის იმას, რომ არ გვეშინოდეს. და იმისთვის, რომ ჩვენ არ გვეშინოდეს, არაფრის დიდებით არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა შანტაჟში. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აი ამ ამაზრზე ვიდეოებს, ამაზრზეს იმიტომ კი არა, რომ სექსუალური ცხოვრება ამაზრზეა, იმიტომ რომ მისი გადაღება არის ამაზრზელი და ავატყოფი. აი ამ ამაზრზე პროცესს რამენაირად დააკვირდება, უნდა იცოდეს ამ ადამიანმა, რომ მას მორალური თანამონაწილე ხდება აი ამ ფარული თვალთვალის და მიყურადების. მე მინდა გითხრა თქვენ პატივცემულო ტელემაყურებლებო, რომ დილიდან ძალიან აქტიურად ჩართული ვარ ამ თემის განხილვაში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან, პრემიერ-მინისტრთან, ძალოვან უწყებებთან და დაგარწმუნოთ ყველა, რომ მთელი სახელმწიფო სისტემა ყველა თავისი რესურსით მობილიზებული არის და კოორდინირებულად მუშაობს. ეფექტი ნამდვილად იქნება, მაგრამ ისიც იმასაც მინდა გაუსვა ხაზი. რა თქმა უნდა, შეიძლება ძალიან მალე გაიხსნას კონკრეტული დანაშაული, მაგრამ თუ საზოგადოებამ არ ვაჯობთ და არ გადავაბიჯეთ იმას, რომ ვიღაცა ფიქრობს, რომ ამით ჩვენ მოქალაქეებს დააშანტაჟებს, რომ ამით პოლიტიკურ ცხოვრებაზე მოახდენს გავლენას, რომ ეს ჩვენ შეიძლება გვაინტერესებდეს, რომ მათსავით ავატყოფი ფსიქიკა გვაქვს და შეიძლება ამაში ჩავერთოთ, ამას ჩვენ უნდა გავხსნით პასუხი თელმა ქართულმა საზოგადოებამ. და არა მარტო კრიმინალის გახსნით, არამედ ღიად ამ ყველაფრის დაგმობით და ამის წინააღმდეგ ნაბიჯის გადადგმით. დღეს მე ვხვდები საზოგადოების წარმომადგენლებს, რომ ერთად ვიფიქროთ რანაირად მოვიგოთ არა მხოლოდ ბრძოლა კრიმინალთან, არამედ აგრეთვე ბრძოლა აი ამ კრიმინალურ მენტალიტეტთან, რომელიღაც ადამიანების თავში რომ არის და რომ გონიათ, რომ ქართულ საზოგადოებაზე მოახდენენ გავლენას. და აბსოლუტურ გარანტიას გაძლევთ, რომ ეს ბრძოლა იქნება მოგებული და ის ნაძირლები, რომლებიც ცდილობენ ჩვენი თავისუფალი საზოგადოების დაშანტაჟებას, იქნებიან დამარცხებული და იქნებიან სამარცხვინოდ დაჟილნი და სამაგალითოდ დაჟილნი ჩვენ ქვეყანაში. მადლობა. მაგარი იყო საქართველოს პრეზიდენტის სპეციალური ბრიფინგი და თქვენ მოისმინეთ უკვე გიორგი მარგველაშვილის განცხადება. ეთერს კი ხსნის ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი. დღეს ჩვენ გადაცემაში ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, ამიტომ მე შევეცდები, რომ დრო თანა